განაყურებით მეცხრე არხს, რომლის საათერო სიხშირის გათიშვის გადაწყვეტილება მარეგულირებულმა კომისიამ წუხელ 5 საათიანი სხდომის შემდეგ მიიღო. კომისიამ არ გაითვალისწინა სტერეო პლუსის არც ერთი არგუმენტი არ მისცა დრო ხარვეზების აღმოსაფრელად და დრო სიგნალის გათიშვისთვის დავით ზილფიმიანს დღევანდელი დღის შუა დღის 2 საათამდე მისცა. თუ ამას სტერეო პლუსი თავისინებით არ გააკეთებდა, მაშინ კომისიის გადაწყვეტილებით თავად სტერეო პლუს გათიშავდა ანძის მართველი კომპანია. Technically, this nishnos imasrom es samoutsrobo gadamtsemi, es gadamtsemo gaitishos. კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში 5 საათიანი მსჯელობის შემდეგ გადაწყდა, რომ სტერეო პლუსმა მეცხრე არხს სიგნალი უნდა გაუთიშოს. კომისიაში მიიჩნიეს, რომ სტერეო პლუსმა მეცხრე არხისთვის რადიო სიხშირული მომსახურებით ლიცენზიის პირობები დაარღვია და ამავე დროს მისთვის მინიჭებულ დიაპაზონს გასცდა. არ უნდა მოხდეს რადიო სიხშირული სპექტრის გამოყენება იმგვარად, რომ მოხდეს თანამგზავრული მაუწყებლის საეთერო მაუწყებლად გარდაქმნა პირიქით. შეუძლებელია ამ სიხშირეზე ისე გავრცელება სიგნალის, რომ მესამებისთვის ის ხელმისაწვდომი არ იყოს. მეცხრე არხის სიგნალის დაჭერა, რომ ზოგიერთ ტელევიზორს შეუძლია, ამას მეცხრე არხის დირექტორიც ადასტურებს. ახა ბექაურის განცხადებით, ამით არც სალიცენზიო და არც საკონტრაქტო პირობები არ დარღვეულა. აი მომსახურების შედეგად ბევრ მათგანში კი არა, უმეტესობა მათგანში ეს სიგნალი თავისთავად ჩავარდა მათ პაკეტებში და მიეწოდება მათ აბონენტებს. ჩვენ რა ვქნა? ტექნოლოგიას მე არ შევთავაზებ. სიმართლის დასამტკიცებლად დავით ზილფიმიანმა სხდომას შუამდგომლობით მიმართა, რომ ექსპერტები მოეწვიათ, თუმცა კომისიამ შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. არ გვინდა ეხლა ესეთი კერძო კითხვები და ის უხერხულობაში ვაყენებთ ხალხს, ხო? კონსილიუმი მოვიწვიოთ რა უნდა ამას, კაცო. და დამჭდებით და პასუხს მიიღებთ დასკვნას, ექსპერტიზის დასკვნას. შუამდგომლობა დაკმაყოფილებული არ არის. და ამიტომ შესაბამისად უნდა გავაგრძელოთ საკომუნიკაციო ამოიღე რა გადაწყვეტილება და წაიგე. გარდა ამისა, კომისიამ დავით ზილფიმიანი 5000 ლარი დააჯარიმა, რასაც სტერეო პლუსის ხელმძღვანელი სასამართლოში გაასაჩივრებს.